დევნილობის პრობლემა ჩვენი მომდენო სიუჟეტის თემაცაა. უპატრონოდ მიტოვებული დასახლება, რომელიც ფაქტიურად მოწყვეტილია გარე სამყაროს. ენგურჰესის მშენებლობაზე დასაქმებული მუშების ნასახლარში დღეს 200-ზე მეტი დევნილი ოჯახი ცხოვრობს. უმეტესობა იქ თბილისიდან 2 წლის წინ გადაასახლეს. დედაქალაქში მათ თავის რჩენის საშუალება მაინც ჰქონდათ. ფოცხოეწერში კი მხოლოდ 28 ლარიან დახმარებაზე არიან დამოკიდებული. სანდრო კაკაბაძემ დევნილთა დასახლებაზე დოკუმენტური ფილმი შარშან გადაიღო, რა შეიცვალა მას შემდეგ ჟურნალისტი 1 წლის შემდეგ ფოცხოეწერში დაბრუნდა. უახლოესი დასახლებიდან ფოცხოეწერამდე 4 კილომეტრს ხშირად ფეხით გადის. სერგო ბოკუჩავა იმ ახალი დოკუმენტური ფილმის გმირია, რომელიც დევნილების დასახლების ყოველდღიურობაზე ყვება. ფილმი ზუსტად ასახავს იმ ატმოსფეროს, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, ეს უიმედობა და სასოწარკვეთილება. ფოცხოეწერი 1960-იანებში ენგურჰესის პერსონალისთვის ააშენეს. 1994 წელს იქ აფხაზეთიდან დევნილი რამდენიმე ათეული ოჯახი ჩასახდა. 2000-ში კი მათ ტოლვით და ახალი ტალღა დაემატა, ამჯერად თბილისიდან. დედაქალაქში გასხვისებული შენობების სანაცვლოდ მთავრობამ დევნილებს მუდმივი საცხოვრებელი ახლად გარემონტებულ ბინებში, თუმცა იზოლირებულ დასახლებაში შესთავაზა. ცოცხლიანად აქ იცხოვრებ შენ, ა? ნუ მოგიყვანოს კაცმა თბილისში, რომ იცხოვრო, აქ მოგიყვანოს, აქ ჩაგასახლოს, ხო? შენ იცხოვრებ ბაკა აქა? ფოცხოეწერზე დოკუმენტური ფილმის გადასაღებად მე აქ წინა მაის ვიყავი. ერთი წლის თავზე მთავარი პრობლემები იგივე რჩება. ეს უმუშევრობა, ტრანსპორტი და სამედიცინო დახმარების ხელმიუწვდომლობაა. ერთი წლის შემდეგ ფოცხოეწერში ახლად გარემონტებული საბავშვო ბაღი ხდება, თუმცა გაჭირვება აქ კვლავ თვალშისაცემია. დასახლებაში ახალ ოჯახებს დღემდე ასახლებენ. სოპო კირთაძე და ასლან ხუროძე პატარა შვილით კალიდან 7 თვის წინ ნებაყოფლობით გადმოვიდნენ, მაგრამ დღეს ორივე უმუშევარია და გაუსაძლის პირობებზე საუბრობს. კვირაში 3 დღე დადის ტრანსპორტი, ზამთარში რომოთავს, მე როკვე გზები იკეტება, ვერც სასტრაფო ამოდის, არანაირი, ესე იგი, ადამიანური ცხოვრების პირობები არ არსებობს. პირიქით აღორძინებისკენ წავიდა ჩვენი საქმე. ფოცხოეწერის ადმინისტრაციის უფროსი პოზიტიურად არის გაწყობილი. მისი მონაცემებით დასახლებაში სამუშაო ადგილები რეგულარულად იქმნება. ბახში რამოდენიმე 5-6 კაცი დასაქმდა, მაშინ რა ქვია, სპორტკოლაში დასაქმდა რამოდენიმე. რამდენი ადამიანი არის დასაქმებული? 120-დან. ახლა როგორ გითხრათ, მე შენ 9-ზე მეტი არის. თქვენ გვარი სახელი? დოკუმენტური ფილმის ერთ-ერთი გმირი სწორედ ეთერ ბერია.